გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ურცით თავისუფალ ბაზარს ჩემთან ერთად, ვახო მეგრელიშვილთან ერთად. მე მგონია, რომ დღეს ამ მნიშვნელოვანი დღე არის და საინტერესო საუბარი უნდა გქონდეს ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობაზე. როგორც ძირითადად აქცენტს გავაკეთებთ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმიტომ რომ ჩემი სტუმარი არის პროფესიით ეკონომისტი გიგლა მიქაუტაძე, რომელიც ეკონომისტობის გარდა პოლიტიკაშიც არის ამჟამად, მაგრამ ის არის ჩემი სტუმარი უფრო როგორც ეკონომისტი და მე მასთან მაინტერესებს საუბარი იმ შექმნილ ვითარებაზე, რომელიც სოფლიოში შეიქმნა, მაგრამ არც ჩვენ ჩამოვრჩებით აქტივიზმით და ვისაუბრებთ შესაძლო ეკონომიკურ კრიზისზე და მის გავლენაზე საქართველოზე, რა თქმა უნდა შევეხებით კორონავირუსის კონტექსტს და ამ ყველაფერს. გამარჯობა გიგლა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. შეიძლება რომ ეს ასე ვთქვათ ბოლო რეალური სტუმარი იყო შექმნილი ვითარების გამო, მაგრამ ნუ მოკლედ რას ვიზავთ, როგორ სიტუაციაში ცხოვრობთ, ისე მოგვიწევს ადაპტირება. მოკლედ დავიწყოთ, როგორ უყურებთ აი დღეს გამოცხადდა რა ქვია მაგას? კომენდანტის საათი. კომენდანტის საათი 90-იანებში მახსოვს ბოლოს რაღაცა საშიშროების მნიშვნელოვანი საშიშროების გამო ეხლა შეფასებულია როგორც ძალიან მნიშვნელოვანი საშიშროება და თავად კომენდანტის საათის მე ზოგადად გონია რომ ასევე არის თავისთავად საშიშროება. და ჯერ სანამ დავიწყებთ კონკრეტულ რაღაცებზე საუბარს, თქვენი პოზიცია რომ მითხრათ, როგორ უყურებთ კორონავირუსთან დაკავშირებულ სახელმწიფოს მოქმედებებს, როგორ მოქმედებს ის და რა გავლენა შეიძლება თქვენი აზრით, ძალიან მოკლედ რომ მითხრათ ამას ეკონომიკაზე კონდეს. ახო პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ძალიან ვაფასებ თქვენს არხს, საინტერესო დისკუსიები გაქვთ ხოლმე, შინაარსიანი, რაც დეფიციტია ქართულ ტელესივრცეში. შესაბამისად ჩემთვის პატივია თქვენთან სტუმრობა. მე ვფიქრობ, რომ აქ წყალგამყოფი ხაზი იმ ორ პირობითად ორ ჯგუფ ადამიანებს შორის, ვისაც სხვადასხვა პოზიცია აქვს კორონავირუსთან და მის საწინააღმდეგო ღონისძიებებთან დაკავშირებით, გადის იქ თუ როგორ აღვიქვამთ ჩვენ ამ ვირუსს. ერთი ნაწილი აღვიქვამს, რომ ეს არის მტერი, უხილავი მტერი, ესეც ამობენ, ანუ როგორც სამხედრო მოწინააღმდეგეს ფაქტორულად ესე განიხილავენ, ხოლო მეორე ნაწილი ამოსვა ეს არის ერთი, თქვათ, რიგითი ჩვეულებრივი ვირუსი შედარებით უფრო სწრაფად გავრცელებადი, მაგრამ ვირუსი, რომელიც რაღაც ნაწილს ადამიანს დაავადებს, ვიღაცა გადარჩება, ვიღაცა ვერ გადარჩება და ასე შემდეგ. მე ესეთი აღქმა მაქვს ამ ეტაპზე. მე განვეკუთვნები და არსებობს ადამიანები, ვისაც არ ეშინია, ანუ თქვენ ახლა ვისაც საერთოდ არ ეშინია. არა, თქვენ ვთქვით, რომ ერთი როგორც მტერს განიხილავსო და მეორე რაღაც ჩოროთ, ანუ არა, ეშინია, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ მიუდგე, ანუ შიშის დოზა განაპირობებს. შიშის დოზა მე შენს აქტივობას, ანუ რა რეაქცია გქონდეს ამაზე, ხო? ეხლა ჩვენ ლელოც და მეც პირადად განვეკუთვნებით იმ ჯგუფს ადამიანებისა, ვინც ფიქრობს, რომ ჩვენ ვართ ფაქტობრივად ომში. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ არ ვიცით ის საფრთხე რაც შეიძლება მივიღოთ აქედან, ანუ ამ დარტყმიდან, რასაც ვირუსი გვაყენებს. შესაბამისად ამაგერ წოდებულ ჯოგური იმუნიტეტის პოლიტიკას ჩვენ არ ვემხრობით, კარგად ჟღერს, ოკეი, გასაგებია მის დადებითი მხარეები, მათ შორის ეკონომიკურ ნაწილში, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ არა კაცრი ზომები ჩვენ შეიძლება გაცილებით დიდი დარტყმა მივიღოთ და ამიტომ ვამართლებთ კაცნაბიჯებს, თუმცა ბუნებრივია ძალიან კარგად უნდა დავაკვირდეთ ხელისუფლების თვითეულნობის ზედმეტად კაცრი რომ არ იყოს. ხარდია, მაგრამ იმისთვის რომ ჩვენ გავიგოთ რაღაცას უნდა შევადაროთ, ხო? აი თქვენ ამბობთ, რომ ნუ რაღაც ჯოგური, ანუ ეს მიმხრობაზე არ არის, ეს უბრალოდ ფაქტია, ბიოლოგიური ფაქტია. რომ რაღაც ესეთი ვირუსები მაშინ წვეთს გავრცელებას, როდესაც პოპულაციის მნიშვნელოვან ნაწილს უკვე აქვს გამომუშავებული მის მიმართ იმუნიტეტი, ხო? და მათ შემდეგ რაც ბევრი ადამიანი იღუპება. რა თქმა უნდა, ანუ ცხადია, მაგრამ ანუ ეს რომ გავიგოთ, აი რას ადარებთ, ანუ მეორე მხარესაც რაღაცა ესეთივე კრიტერიუმები გვჭირდება, როგორც არის ადამიანის სიცოცხლე, ეკონომიკური, ასე ვთქვათ, სამედიცინო სისტემის დატვირთვა, რომელიც ასევე ეკონომიკური ნაწილია, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად შეიძლება ისეთი მასშტაბის ხარჯებზე, ეხლა ნახეთ, ჩვენ ვემხრობით და იმედი გვექნება ამაზე საუბრის შესაძლებლობა, რომ სამედიცინო სფერო იყოს მაქსიმალურად კომერციალიზებული და იქ სახელმწიფოს ჯარება იყოს მინიმალურად. დღეს
ფაქტია, რომ სახელმწიფოს ყველა ქვეყანაში უწევს ჩარევა კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში, მათ შორის საქართველოს სამედიცინო ბიზნესი როგორც ასეთი გაუქმდა, იმიტომ რომ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იღებს გადაწყვეტილებას, რამდენი ცალი ვენტილატორი უნდა დაამზადონ, ანუ რესპირატორული აპარატი უნდა დაამზადოს ინდუსტრიამ, ანუ ბიზნესმა ფაქტიურად ბრძანებას აძლევს და თქვა 100,000 უნდა გამოუშვან თუ მეტია თუ ნაკლებია მას არ აინტერესებს, უბრალოდ ესეთი გადაწყვეტილება რომ აი 100,000 გვინდა. ანუ ფაქტიურად განიდევნა ამ სფეროდან ყოველგვარი რაღაცა ეკონომიკური სტიმულები და თქვენ წაღას სწორი თვითონ ომის მდგომარეობა. ხო, თავისუფალი ბაზარი გამოვრთეთ ცოტა ხანი. თავისუფალი ბაზარი არის გათიშული და ჩვენ გონია, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვა აი ასეთი ღონისძიებებით, რომელიც თავისუფალი ბაზრის გათიშვას არა მარტო სამედიცინო სფეროში, hanem ძალიან ბევრ სფეროში ითიშება თავისუფალი ბაზარი. ირიბი მეთოდებით თუნდაც ისეთი დრაკონული მეთოდებით როგორიც არის თქვა კარანტინები და ეხლა კომენდანტის ან ზოგადად მოდი ასე ვთქვათ რა აი ჩვენი მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები რომ გახდეს და ნაკლები ეკონომიკური ტერმინები რომ ვიხმაროთ ანუ მთავარი ამოცანა არის რომ ეხლა ჩვენ ადამიანებს შევუზღუდოთ ერთმანეთთან ურთიერთობა ანუ იმიტომ რომ ერთმანეთთან ურთიერთობის გამო არსებობს მეტი რისკი ვირუსის გადაცემის და გავრცელების ხო ასეა ადამიანების ურთიერთობა სინამდვილეში საბოლოო ჯამში ამას ვეძახით ტერმინს ეკონომიკას. ანუ ეკონომიკა ადამიანების ურთიერთობების გარეშე უბრალოდ ფიზიკურად არ არსებობს, ხო? და ეკონომიკა ქმნის სიცოცხლეებს ზოგადად. ანუ ეკონომიკა ქმნის პურს, ეკონომიკა ქმნის ტანსაცმელს, ეკონომიკა ქმნის სითბოს, ეკონომიკა ქმნის ჯანდაცვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იმიტომ რომ ჩვენ ესე ვაკეთებთ ეკონომიკასთან მიმართებაში, იგიბად, ანუ ისე მარტივად ვერ დავითვლით როგორც კორონავირუსის გამოგარდაცვალებულ ადამიანთა რაოდენობას როგორც ახლა ვითვლით. მაგრამ ეს გარდაცვალებული ადამიანები ჩვენი აი ამ გამორთვის, ჩვენი ღონისძიების შედეგად მაინც იქნებიან ხო და მეთანხმებით. ოკეი, რა თქმა უნდა, ცელობრივ იქნება. კი, ანუ იქნებიან ის ადამიანები, რომლებსაც კორონავირუსი მოკლათ და ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენმა პოლიტიკამ, ანუ ჩვენმა გადაწყვეტილებამ შეიძლება მოუსწრაფოს სიცოცხლე. მაგალითად მილიონი ესეთი кейსი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. აი მეორე ნაწილის მესმის თქვენ, მაგრამ აი როგორ ადარებთ რიცხვებს? გავაგრძელებთ, დავასრულებთ და მე სიამოვნებით ჩამოვკითხეთ. ეს რაც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ნებისმიერი რეგულაციის უარყოფითი მხარე. როდესაც რეგულაციის უარყოფითი მხარეს დადებით მხარეს ზომა, მაგრამ უარყოფითს ვერ ზომავ. ასე რომ ამ შემთხვევაში წესია სამწუხაროდ შესაბამისად ის თუ რამდენი ადამიანი ფიზიკურად დაზარალდება ამ ეკონომიკური სანქციები დავარქვათ პირდაპირ, ამის გამო ეს არ ვიცით, მაგრამ მოდი გავყვეთ იმ ლოგიკას, რასაც ეხლა დავწესავ, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ დიახ, ეს არის ომი და შეიძლება ათასობით ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლოს აი ამ ვითომ ერთ პატარა ვირუსს, ამიტომ ვფიქრობთ, რომ დროებით ჩვენ ეკონომიკის დიდი ნაწილი, არა მთლიანი, დიდი ნაწილის გაჩერებაზე უნდა ვთქვათ დიახ. ეს არის ძალიან ცუდი, ეს გვაღარიბებს თავისთავად. მაგრამ ჩვენ სხვა გზა არ აქვს. ეს იგივეა, რომ ეხლა რუსეთის შემოსულიყო ჩვენთან საქართველოში როგორც მტერი და გვეთქვა, რომ ეკონომიკა არ გავაჩეროთ, ამიტომ რომ შეუძლებელია სხვანაირად რაღაცა არჩევანი გიწევს რუსეთსა და უარეს შორის. რა უნდა გაგვეკეთებინა, რომ შემოსულიყო რუსეთი? არა, მაგალითად იგივე კომენდანტის საათი და რაღაც კაცრი რეგულაციები. არა, ნუ ომის პირობებში რო იყოთ, აი როგორც იყო მეორე მსოფლიო ომის დროს, პირველი მსოფლიო ომის როცა ეკონომიკაც გამოთიშული იყო, საბაზრო ეკონომიკაც, როცა გახსოვთ თქვენ, რომ იქ თავი ამოცანა იყო მტრის დამარცხება და არა დაუშვათ ბაზარზე იდეალური წონასწორობის მიღწევა და ეფექტიანობის გაზრდა და შენ. არა, პირველადი ამოცანა იყო, ყველაფერი ემსახურებოდა ამს, ხო, კლასიკურად ეგრე ხდება ომის დროს. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამწუხაროდ მოგვიწევს ასეთი გზით წასვლა. ეხლა მესმის, რომ ეს ზუსტად არ ვიცით ეს სწორი გზაა თუ არა, ამას ბოლოში ეს ყველაფერი ბოლოში გამოჩნდება, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ გვიწევს რაღაცა გათვლების გაკეთება და არჩევანის გაკეთება. შესაბამისად, ჩვენ ამ შემთხვევაში თავრობის პოლიტიკას ვემხრობით, უბრალოდ კიდევ ერთხელ ამ როგორც პოლიტიკური პარტია ვართ ძალიან ყურადღებით თუ კონკრეტული ზომა იყო თუ არა საკმარისად ზედმეტი პროპორციულობა რომ არა დაირღვეს. ეხლა ეკონომიკას რაც შეეხება ჩვენ ვფიქრობთ რომ ცოტა ხანი აი რამოდენი კვირა მაინც ეს ეკონომიკა უნდა დავაპაუზოთ და სადღაც გავაჩეროთ და ამ დროს სახელმწიფო შეუძლია გააკეთოს ის რომ მინიმუმ რაღაცა კატეგორია ადამიანებს რომელსაც შემოსავალი აღარ უფიქსირდებათ მინიმუმ სურსათი თუ ზრუნველყოს და დაუშვათ შუქით და ინტერნეტით.
ეს არ არის იმ ოდენობის თანხა, რომელსაც ვერ გაწვდება დღეს ჩვენი ეკონომიკა. თუმცა საბოლოო ჯამში ბუნებრივია ჩვენი თლიანი შიდა პროდუქტი დაკარგავს ძალიან დიდ ნაწილს. რა პროცენტს ვარაუდობთ თქვენ დროს თლიანი შიდა პროდუქტის დაიკარგება? ნახეთ, ჩვენ როცა რაღაც გათვლებს ვაკეთებდით და ჩვენი ანტიკრიზისული გეგმა წარმოადგენთ, დაშვებები გავაკეთეთ, ხო, ხა შეუძლებელია ზუსტი პროგნოზი და დაშვება იყო ის, რომ დავუშვათ ვაქცინა შემოდის სადღაც შემდეგი წლის დასაწყისში. მაგრამ პროცესი თვითონ მართვადი ხდება, თქვათ, დაახლოებით 1-2 თვის თავზე. ანუ 2 თვის განმავლობაში? თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ 2 თვე უნდა ვიყოთ იმ მდგომარეობაში, რომელშიც დღეს ვართ. რატო? რა შეიძლება? დღეს თუ კარგ მდგომარეობაში ვართ, მაშინ 2 თვის მერეც იყოთ ასე კარგ მდგომარეობაში. არა, კარგ მდგომარეობაში ნამდვილად არა ვართ. არა, ეკონომიკურად გულისხმობ, ეკონომიკურად თუ ეს სწორი გადაწყვეტილებაა დღეს, 2 თვის შემდეგაც, იმ საშიშროებიდან გამომდინარე, რომელიც საშიშროებაც იგივე იარსებებს 2 თვის შემდეგაც. ეს არის დანაკარგი ეკონომიკური. შესაბამისად, რაც უფრო ეს პროცესი ცოტა ხანი გაგრძელდება, მით უფრო ნაკლები დანაკარგი გვექნება. მაგრამ მეორე მხარეს დგას ადამიანების სიცოცხლე, როცა დავაკვირდებით პროცესს და აღმოვაჩენთ, რომ თქვათ, სიკვდილიანობის მაჩვენებელი მცირდება, ჯერ საერთოდ არ გვაქვს და კიდე კარგი. ან დაუშვათ ახალი დაავადებული ადამიანების რაოდენობა მცირდება და შემდეგ შეიძლება უკვე მივიღოთ პროცესში ეს გადაწყვეტილება და გავხსნათ ეკონომიკა. ოღონდ ეს რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს. როდის მოხდება არ ვიცი, მაგრამ ვფიქრობ რაღაც პიკის გადავლის შემდეგ და როგორც ვარაუდობენ ეს სადღაც 2-3 კვირის თავზე წესით უნდა მოხდეს. სადღაც აპრილისთვის უკვე შეიძლება ეს პროცესი ცოტა გავხსნათ. ჩვენ აი ამ დაშვებებით მუშაობთ, ოღონდ ეს 2-3 თვე გვაქვს ძალიან კრიზისული პერიოდი, როდესაც ისევ ბოლომდე ეკონომიკა არ არის იმ მდგომარეობაში, რომელშიც იყო მანამდე, ანუ საშუალება არ გვაქვს ფიზიკურად რომ დაუბრუნდეთ ჩვენს საქმეს და ვაკეთოთ რისი თქმა გვინდა. საკეთებაც გვინდა. აი ამ 2-3 თვის პერიოდში ვფიქრობ ვერ გავექცევით იმას, რომ მთავრობას მოუწევს გარკვეული ფინანსური ინექციების გაკეთება, როგორც დავუშვათ დაჭრილ სხეულს ნარკოტიკს უკეთებდა ცოტა ხანი აღმოჩნდა. აი, კითხავთ მაშინ, თქვენ ალბათ გაცნობილი, ანუ ყველაზე პოპულარული ვებით, ყველაზე უფრო ფართოდ გავრცელებული, ყველაზე უფრო მძიმე პროგნოზი გააკეთა Imperial College-მა ლონდონის, რომელმაც დაახლოებით მოდელი შესთავაზა დაახლოებით რა მსხვერპლთან შეიძლებოდა ყოფილიყო დაკავშირებული კორონავირუსის ინფექცია, ანუ ეს ეპიდემია. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ცხოვრობს 330 მილიონი ადამიანი, პროგნოზი არის, რომ 91% მოკლედ მოსახლეობის ინფიცირდება კორონავირუსით და აქედან გარდაიცვალება 2.200.000 ადამიანი. ანალოგიური მონაცემია ბრიტანეთში, ოდნავ უფრო მაღალი სიკვდილიანობის მაჩვენებელია იქ პროგნოზირებული, სადაც 68 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და დაახლოებით 9.500.000 ადამიანის გარდაცვალებაა პროგნოზირებული. იგივე რომ გადმოვიტანოთ საქართველოში, ანუ იგივე პროგნოზი რომ გადმოვიტანოთ საქართველოში, სადაც 3.700.000 კაცი ცხოვრობს, და იგივე პროპორციით გარდაიცვალონ საქართველოს ადამიანები, დაახლოებით 30.000 ადამიანი უნდა დაგვეღუპოს მხოლოდ კორონავირუსის გამო ჩვენ წელს, აი ამ ეპიდემიის განმავლობაში. ისე ზოგადად ინფორმაციისთვის საქართველოში წელიწადში გვხვდება 40.000 დაახლოებით ადამიანი და ეს 40.000 ადამიანი ფაქტიურად ერთი ამდენი რო დაემატოს, ძალიან დიდი ტრაგედია იქნება და მეთანხმებით, ხო? ანუ თუ ჩვენ დავიჯერებთ, რომ ნამდვილად ეს 30.000-ის პროგნოზი არის ასე ვთქვათ რეალისტური, ანუ ნებისმიერ ღონისძიებას დათანხმდება ადამიანი დამერწმუნებით, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ ეს პროგნოზები ძალიან ხშირად იცვლება და ძალიან დიდი კამათია მათ შორის სამეცნიერო და ამ დარგისთვის სპეციფიურ ეპიდემიოლოგიურ სფეროში. ანალოგიურად არის ეს ვთქვათ ესეთი სიტუაცია, რომ ჩინეთში, სადაც ეს ყველაფერი ვთქვათ დაიწყო, თავიდან გავრცელდა, მათ გამოაცხადეს დღეს თუ გუშინ თუ არ ვცდები, რომ ფაქტობრივად დაამარცხეს ეს პანდემია. მე არ მინდა რომ ჩამეთვალოს, თქვენ ახლა საუბრობდით გიგლა როგორც გისმენთ, უფრო არა როგორც გიგლა, არამედ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, მაგრამ აი ადამიანურად რომ შევხედოთ, მე არ მაინტერესებს ამ წამს თქვა პოლიტიკური პარტია რას ფიქრობს. უბრალოდ საღი აზრის დონეზე რომ შევხედოთ ამ სიტუაციას. ანუ ფაქტობრივად
დღეს უკვე ძალიან ცოტა დარჩა ისეთი ადამიანები, რომელიც აი ამ ყველაზე მძიმე პროგნოზს იზიარებს. ანუ რაღაცა იცვლება და რაღაცა შეიცვლება და ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დაკვირვება სიტუაციაზე თუ როგორ ვითარდება მოვლენები სოფლიოში. მე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, განსხვავება უნდა იყოს თუ არა პოლიტიკაში ისეთი განსხვავებული ქვეყნების, როგორიც არის დასავლური დემოკრატიები და დასავლური განვითარებული ეკონომიკები, მაგალითად ევროკავშირი, რომელიც საქართველოსთან შედარებით არის 10-ჯერ უფრო მდიდარი საშუალოდ ქვეყანები, ანუ 10-ჯერ მეტი რესურსი და დანაზოგები აქვთ, ხო? აი ისე რომ შევხედოთ ევროკავშირს. ამერიკელები არიან 16-ჯერ საქართველოზე უფრო მდიდარი ხალხი. და ჩვენი როგორც რეკომენდაციები ჰიგიენასთან დაკავშირებით გასაგებია რომ ერთია და მათ შორის ერთი და იგივე არის თუ რესურსებს არ ჩავთვლით რომ ამერიკაში ვენტილატორების კეთებას ავალებენ ინდუსტრიას პოლიციური ზომებით ეკონომიკის გაჩერება. თქვენი აზრით აი ამ განსხვავებას 16-ჯერაც და 10-ჯერაც ეკონომიკურ განსხვავებას როდესაც ერთი და იგივე ღონისძიებებს იყენებ. ექნება თუ არა მნიშვნელოვანი სხვაობა, იმიტომ რომ მე მინდა რომ შეგახსენოთ ესეთი რამე, რომ საქართველოში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა არის დაახლოებით 74 წელი, როდესაც განვითარებულ ქვეყნებში არის 80-ზე მაღლა. ანუ ჩვენ რო შევხედოთ სადღაც დაახლოებით 3.700.000 ადამიანი რო ავიღოთ ევროპელი ან განვითარებული რომელიმე ქვეყნიდან, ისინი თითოეული ერთი ადამიანი დაბადებისას 10 წლით და ან 8 წლით უფრო მეტ სიცოცხლებს ვიდრე საშუალო ქართველი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ თავარი გავლენა სიცოცხლეზე, რომელსაც თქვენს, მეც და ალბათ ყველა ადამიანი აღიარებს და მედიაში რჩება ეგეთი დაბეჭდილება, რომ როდესაც ამბობენ ეკონომიკა თუ საზოგადოებრივი ჯანდაცვაო, აი ყველა ხელებს ასავსავებს იძახის რას ძანებთ, რა დროს ეკონომიკა, რა თქმა უნდა საზოგადოებრივი ჯანდაცვა, რაც პოპულარული პოზიცია მესმის. მაგრამ მეორე მხრივ ის რომ ჩვენ 3.700.000 ადამიანი ნიშნავს, რომ 37 მილიონი წლით ნაკლები უნდა ვიცოცხლოთ ჩვენ, ვიდრე იგივე 3.700.000 ადამიანმა სადმე ნორმალურ ქვეყანაში. ანუ ეს ხო ჩვენი სიღარიბისგან არის განპირობებული, იმის გამო რომ ჩვენ არ აქვს ადეკვატური სამედიცინო სერვისები, ჩვენ არ ვიკვებებით სწორად, ასე შემდეგ, უამრავი მიზეზი, რომელიც ღარიბი ღატაკი ქვეყნისთვის არის დამახასიათებელი. ისევე არ ვიცით ჩვენ როგორც ახლა თქვენ ბრძანეთ, როდის დასრულდება ეს კრიზისი და ჩვენც ამ კრიზისის ასე ვთქვათ, რაღაცა იმას მიუყვებით, როგორც ეს არიციან ამერიკელებმა, არიციან ბრიტანელებმა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აი ეს პერიოდი ვისთვის უფრო მძიმე იქნება თქვენი წარმოდგენით და რაში მდგომარეობს ის განსხვავება, რომელსაც აძლევს ამა თუ იმ ქვეყანას, მათ შორის საკუთარი პოლიტიკის გატარებაში მისი მდგომარეობა, საწყისი მდგომარეობა. ის რომ მაგალითად ამერიკელებს შეუძლიათ რომ არ ვიცი რაღაცა პერიოდი გაძლონ ამ მდგომარეობაში, ქართველებთან მიმართებაში ეს როგორ არის? ანუ თქვენ თუ ითვალისწინებთ აი ამ განსხვავებას, აი ამ ფაქტორებში. მე მგონი მაგაზე კითხვა პასუხი ნათელია, რომ დიდარი ქვეყანა უფრო ნაკლები დანაკარგით გადაიტანა, დანაკარგით არ შედარებით ნაკლები უფრო სუბუქად გადაიტანს ეკონომიკურად აი ამ პროცესს, ვიდრე ღარიბი ქვეყანა. ხა მაგაზე ორი აზრი არის. მაგრამ ჩვენ არჩევანი არ გვაქვს. ანუ არჩევანი გვაქვს, მაგრამ ამ ცუცსა და უარეს შორის გვიწევს აი ამ ცუდის არჩევა და მოგვიწევს აი ამ ეკონომიკური ტვირთის გადატანა. მესმის რომ ეს საბოლოო ჯამში ადამიანის სიცოცხლეზე, ხმის ხანგრძლივობაზე, ბევრ რაღაცაზე იმოქმედებს, მაგრამ ინტუიტიურად მე ჩვენ როცა ლელოს სახელით ვსაუბრობ, მათ შორის იგივე პოზიცია მაქვს მეც და მაგ ვსაუბრობ მაგას და არ ვიმეორებ ვიღაც პოზიციას. მე მაინც მგონია რომ ეს არის გარდაუვალი გზა, რომელიც გზითაც მივდივართ და სხვათა შორის ჭირა შედეგებს წინასწარ მეტყველებთ განსხვავებაში მაშინ. ანუ თქვენ ძახით რომ უფრო მძიმედ გადავიტანთ. რას ნიშნავს? ანუ 10 წლით ნაკლებს ცხოცხლობთ თითოეული ჩვენთაგანი. ამ კრიზისის შედეგად მეტი ადამიანი დაიღუპება, იმიტომ ჩვენ საქართველოში ვიდრე ამერიკაში მაგალითად, ხო? პროპორციულად შეხება. გარდა ამისა, ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ხა დღეს ტარს უკრავთ, მაგრამ არ მგონია რომ მზად იყოს, იტალიაზე მეტად მზად იყოს იმისთვის, რომ მიიღოს ის დატვირთვა, რაც შეიძლება ამ შემთხვევაში მიიღოს და ამიტომ ვფიქრობ, რომ ისიც კალკულაციულად ხარჯია შემდეგ საბოლოო ჯამში. ამიტომ მე მგონია რომ დღეს აი ამ იზოლაციას ალტერნატივა არ აქვს და ერთადერთი რაც შეგვიძლია ახლა გავაკეთოთ არის ის რომ
რესურსების ოპტიმიზაცია მოვახდინოთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად გადავლახოთ ეს პერიოდი და მართლა შიმშილით არ მოგვდეს ხალხი და შემდეგ რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეთ ნორმალური ცხოვრების პირობებს, როცა დავინახავთ, რომ ეს ვირუსი რაღაცა კონტროლის ქვეშ მოექცა. ეხლა მე ძალიან ყურადღებით ვაკვირდები იმ ქვეყნებს, ვინც სხვა გზა ირჩია. ჯერჯერობით ბუნებრივია იქ რაღაცა დიდი ეპიდემია არ ფიქსირდება, კიდევ კარგი, მაგრამ მაინც მგონია, რომ მათაც იგივე გზით მოუწევს წასვლა. თუმცა კიდევ ხოლმე ეს არის მხოლოდ ჩემი, ესე ვთქვათ, ინტუიცია და ბუნებრივია ამის მტკიცება გამიჭირდება და საბოლოო ჯამში ეს არის უნიკალური გამოცდილება, რომელსაც დღეს მსოფლიო იღებს, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს ეპიდემიები, მაგრამ ასეთი გლობალიზაციის პირობებში არასდროს არ გვინახავს მსგავსი მასშტაბის ეპიდემია. გარდა ამისა, საქართველოს სხვა ქვეყნებზეც არის დამოკიდებული, ანუ საქართველოს ეკონომიკა ისე არის გადამული სხვა ქვეყნებზე, რომ დამოუკიდებლად ვერც მოქმედებს, იმიტომ რომ ანუ დამატებითი არგუმენტია, ანუ ეხო ყველა ქვეყანა მას ეგეთ ახლა გიგლა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთვის ანუ ღარიბი ქვეყნისთვის ეს ხო კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ სხვა ქვეყნებთან ეკონომიკური ურთიერთობები შევინარჩუნოთ. ეს იმიტომ ვთქვი, რომ ჩვენი ეკონომიკა რო მინიმუმ დაუბრუნდეს საწყის წერტილს, ჩვენი სავაჭრო პარტნიორებიც იგივე რეჟიმში რომ დაბრუნდნენ. ხო, ისინი არ ბრუნდებიან. ისინი არ ბრუნდებიან, ანუ ჩვენ თუ ზუსტად იგივე გავაკეთეთ, ზუსტად მაგას ვცდილობ, რომ რაღაცნაირად აი ეგ გავარჩიოთ. ანუ არის თუ არა განსხვავება პოლიტიკურ პასუხში, უნდა იყოს თუ არა განსხვავება პოლიტიკურ პასუხში, როდესაც შენი საწყისი მონაცემები არის სრულიად განსხვავებული და დასავლური ქვეყნების, ვინცაც ვბაძავთ სინამდვილეში ამ პოლიტიკით, მათი საწყისი მდგომარეობა არის სრულიად განსხვავებული. მიუხედავად ამისა, ბრძოლის ტაქტიკა, ვფიქრობ, მაინც საერთო. კარგით, მაშინ მოდი აი სამედიცინო რაღაცასაც შევეხოთ, ხო? მოდი ავუხსნათ ჩვენს მსმენელებს პრობლემის არსი. პრობლემის არსი მდგომარეობს შემდეგში. რომ იმ შემთხვევაში თუ ერთდროულად, ანუ არავინ არ იძახის, რომ კორონავირუსის გაჩერება დღეს უკვე შესაძლებელია. თქვათ ის პერიოდი, როდესაც ალბათ ჩინეთში შეიძლებოდა რაღაცა ლოკალიზებულიყო ეს პრობლემა და არ გავრცელებულიყო მთელს მსოფლიოში, გაშვებული იქნა. ნუ გარდა მაგისა, ბოდიში ჩინეთში მეორე ტალღის წამოსვლა და ეგეც არ არის გამორიცხული, არ არის გამორიცხული და მაგასაც პროგნოზირებენ და სერიოზული ეპიდემიოლოგები. და სხვადასხვა მე არ შემეძლია მაგასაც არ შევეხო, რომ აი ნდობის ამბავია, ხო, აი ვის როგორ ვენდობით, აი მაგ წარმოიდგინეთ, ჩვენი ხელისუფლება რო წარმოიდგინოთ, რომელიც თქვენ რადგან პოლიტიკური პროცესის მონაწილეები ვართ ორივენი, ვიდრე კორონავირუსის ეპიდემია დაიწყებოდა, ეს იყო ხელისუფლება, რომელსაც არც თქვენ, არც ჩვენ და ზოგადად არც არავინ ამ ქვეყანაში ზოგადად არ ვენდობოდით ელემენტალური რაღაცების გამო, იმის გამო, რომ ამ ადამიანების სიტყვის ჩვენ არ გვჯეროდა. ეხლა რა ხდება მსოფლიოში? არსებობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, მთავრობების, ასე ვთქვათ, ანუ გაეროს ერთ-ერთი ქვედანაყოფია, რომლის პრეზიდენტი არის ეთიოპიის ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი, ესეთი მებრძოლი კომუნისტური პარტიიდან შემოსული პოლიტიკოსი, შემდეგ იყო რაღაც საგარეო საქმეთა მინისტრი და შემდგომ ეხლა არის, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ჰედი და ჩინეთი. სადაც ეს ყველაფერი დაიწყო. სადაც მუდმივად არის იმის კრიტიკა, რომ ანუ სანდო არ არის მონაცემები, რაც ჩინეთმა თავიდან დამალა, მერე გამოაცხადა, მაგრამ ეხლაც არის ეჭვები, რომ ბევრ რაღაცას მალავე და ჩვენი ხელისუფლება, რომლის მიმართაც არანაირი ნდობა არ გაგვაჩნდა. ზოგადად. წარმოიდგინეთ, მე მესმის ის ამბავი, რომ აი ამერიკის შეერთებულ შტატებში როგორ იყო, ხო, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ლამის აი ბოლო დღეებამდე ერთი კვირის წინაც ამ ყველაფერს რაღაცა ისე უყურებდა, ზერელედ უყურებდა, ხო? მაგრამ მე როდესაც გლობალური პოლიტიკური პრობლემა შეიქმნა, მასაც იგივე რაღაცების გაკეთება მოუწია, რისი გაკეთებაც უწევს არ ვიცი, ჩინეთს, რასაც ვაკეთებთ ჩვენ და ასე შემდეგ. შეიძლება ბევრად ნაკლები მასშტაბში, იმიტომ რომ იქ რაღაცა ინსტიტუტებია, ანუ დემოკრატიული ინსტიტუტებია, რომლებსაც შეუძლიათ ადამიანის უფლებების რაღაც შელახვაზე რეაქცია მოახდინონ. ბოლოს სასამართლო აქვს, ხო? ჩვენ ეს ინსტიტუტები არ გაგვაჩნია, როგორც ასეთი. და უცბად გადავეცით სახელმწიფოს საკუთარ თავზე, ჩვენს თავზე, ზედამხედველობის სრული უფლებამოსილება ყველა სფეროში აბსოლუტურად. მათ შეუძლიათ 3000 ლარიდან დაწყებული ხვალიდან, სახლიდან გამოსვლის გამო დასაჯონ მოქალაქეები.
ანუ მე რას ვიზახი, ისე რომ კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური კონტექსტია მნიშვნელოვანი. ანუ ვის ვაძლევთ ამ ძალაუფლებას საკუთარ ცხოვრებაზე, ხო? ჩვენ რო ცხოვრობდით მაგალითად შვედეთის ცუდი მაგალითები, თორემ სხვა პოლიტიკა არჩეს, მაგალითად დანიაში რო ცხოვრობდით, ან ამერიკის შეერთებულ შტატებში რო ცხოვრობდით, იქაც ალბათ გავაპროტესტებდით ადამიანის უფლებების რაღაცა შეზღუდვებს, ზედმეტი მოგვეჩვენებოდა ეკონომიკას მეტ მნიშვნელობას მივანიჭებდით ასე შემდეგ. საქართველოში როდესაც ცხოვრობთ, როდესაც ვართ ღატაკები, როდესაც ყავს ხელისუფლება, რომელსაც მანამდე არაფერში არ ვენდობოდით, საერთოდ არაფერში არ ვენდობოდით, ისედაც იჭერდა ხალხს ციხეში. და ამ დროს უცბად გაგვეჩნდა საფრთხე, რომელიც საფრთხის მთავარ მომგვარებლად წარმოვიდგინეთ ასეთი ტიპის ხელისუფლება, რომელიც ყავს. ამ საკითხთან მიმართებაში თქვენი აზრი როგორია? მესმის სწორი კითხვაა, მაგრამ აქაც მივდივართ იმ პასუხამდე, ისე კითხვამდე უბრალოდ რა არჩევანი გვაქვს. იძულებული ვართ, მიუხედავად რომ არ ვენდობით ამ ხელისუფლებას, ლეგიტიმაცია ამ ხელისუფლებას აქვს და სამხედრო აქვს ამ ხელისუფლებას ლეგიტიმაცია. ნუ ეხლა არჩეული ხელისუფლება ხო? და სამხედრო ოპერაცია რო ყოფილიყო, სამხედრო ომი რო ყოფილიყო, ხომ იგივე მოგვიწევდა მაგ შემთხვევაშიც. ანუ ჩვენ შეიძლება პოსტ-ფაქტუმ მერე შევაფასოთ, ვაკრიტიკოთ ხელისუფლება, რომ რაღაცა გადაამეტა, რაღაცა არ გადაამეტა, მაგრამ დღეს არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ სერიოზულ ოპონირებაში ვიყოთ ხელისუფლებასთან. ამიტომ მithumetes თუ ვეთანხმებით იმაში, რომ ეს ზომები ვინც არ უნდა ყოფილიყო მთავრობაში გასატარებელი იყო, მაშინ ეხლა იმაზე კამათის დრო აღარ არის ზომები პრემიერ-მინისტრი. ხო არა, თქვენ არ ამართ, თქო ჩვენ რადგან მე მეკითხებით, ამიტომ მეც არ ვენდობი, მეც მეშინია, რომ ჩემი უფლებების ნაწილს ეხლა დღეს გახარიას ვაძლევდა მის მინისტრებს, მაგრამ მოდი ეს დავაზუსტოთ, გახარიას აძლევთ, სამდროს ხო ივანიშვილს აძლევთ, ანუ ივანიშვილს ვაძლევთ სრულ ძალაუფლებას თითოეულ ჩვენთაგანის ცხოვრებას. ეს სწორია თუ არა? დაშვებას ვაკეთებთ, რომ ეს გაგრძელდება ძალიან მოკლე პერიოდში. თქვა ერთი თვე. ხო, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით, ასევე არ ვიცით. ამიტომ ეხლა ნახეთ, უნდა გავაგრძელოთ მონიტორინგი, ასე ვთქვათ, რომ რას აკეთებენ გარდა ჩვენი უფლებების შეზღუდვისა, რას აკეთებს ხელისუფლება მეორე ნაწილში, ჯანდაცვის ნაწილში. საათის პირობებში ეს რთული იქნება თქვენი აზრით თუ იცით რა, ეხლა საბჭოთა კავშირმა ვერ მოახერხა თავისუფალი აზრის ჩახშობა, ეხლა დღეს Facebook-ია, რაღაც არის, ანუ ადამიანების საზოგადოების განწყობებს მაინც ვერ ჩაახშობს. ამიტომ ჩვენ თუ პროტესტი გვექნება, ამას სადღაც მაინც გამოვხატავ. შესაბამისად, არ მგონია რომ დღეს ეხლა ეს ბერკეტი ხელისუფლებამ შეძლოს გამოიყენოს ისე რომ დაუშვათ მე მაინც მგონია რომ მისი პირველი ამოცანა დღეს არის კორონავირუსის დამარცხება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ეს ხელისუფლება არ გამოვიდა გამარჯვებული აი ამ ბრძოლიდან, ის არჩევნებს კიდევ უფრო დიდი შანსია რომ წააგებს. იმიტომ რომ დღეს ეხლა ბევრი მეუბნება რომ აი გახარიამ რეიტინგი გაიზარდა და იქ რაღაც არ არის, ჯერ ნაადრევია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ რეალურად ხალხში დადებითი განწყობა გამოიწვია ამ სამმა ექიმმა, რომელმაც რაღაც დონეზე ჯერჯერობით ის მაინც მოახერხა რომ სიკვდილის ანუ სიკვდილის არ აქვს შემთხვევა, ხო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს რო დამთავრდება, რა დანაკარგი გვექნება, არავინ არ იცის. ამიტომ მე მაინც გონია რომ ხელისუფლების დღეს ნომერ პირველი ამოცანა არის უფრო მეტად ის რომ გამარჯვებული გამოვიდეს ამ ბრძოლიდან და მე მაინც გონია რომ ჩვენ არ მივცემთ საზოგადოება არ მივცემთ იმ საშუალებას რომ ეს გადაცემული თავისუფლება მან გამოიყენოს პოლიტიკურ ჭრილში. თუ ეს ამას შეეცდება, ჩვენ უნდა დაუპირისპირდეთ. ეხლა რასაც აკეთებს, მაგას როგორ უყურებთ? ეს არის ჯანდაცვის, აი მაგალითად, აი ეხლა ის რომ აი თქვენ რასაც გეუბნებიან თქვენი ნაცნობები რომ გახარიათ რაღაცა უცბად აღმოჩნდა რომ თვალთხარია კი არ არის რაღაცა მაგარი კრიზის მენეჯერი ან სიტყვაზე ახლა წეგან გусმენდი სანამ ჩვენ შემოვიდოდით ეთერში წულუკიანი რომელიც რა ვიცი ოდიოზური მინისტრი იყო ახლა საუბრობს რაღაც 700 რაღაც ადამიანი უნდა ციხეში პატიმრებთან ერთად დარჩეს და ნუ რა სასწაული ხდება ჩემი წარმოდგენით მე ასე ვუყურებ ამ სიტუაციას მე ასევე არ მჯერა ამ მეთოდებით ვირუსის გაჩერების ანუ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ რაღაც 100 კაცი კი არა ყავს ახლა ინფიცირებულია შეიძლება ყავს 10000 ადამიანი უბრალოდ ამის შესახებ ფიზიკურად იმის გამო რომ მასიური ტესტირებები არ ტარდება და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა საქართველოში უცნობია ჩვენ მარტო დაძდებით სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოსულ ადამიანებს და ამ ადამიანების გამო ვიცით რომ 100 ადამიანია საქართველოში ინფიცირებული თუ რაღაც თორე სინოდაში კაცმა არ იცის რამდენია და ნდობა როგორც სისტემის მიმართ არა კონკრეტულად ივანიშვილის მიმართ შეიძლება ივანიშვილი კიდე კარგიც ვარიანტიც კი იყოს ამ შემთხვევაში მართლა ის რო იღებდეს ყველაფერზე აბსოლუტურად გადაწყვეტილებას რაღაცა კამ კრიზისის დროს
არსებობს სამედიცინო ინდუსტრია, რომელიც ჩემი აზრით ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და საერთოდ არ იქნება მზად ისეთი დატვირთვისთვის თქვა, რასაც თქვა იტალიაში უძლებდნენ, მოკლედ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო ჯამში ყველაფერი დადის ვენტილატორებამდე. კონკრეტულ ვენტილატორებამდე დადის სამედიცინო თვალსაზრისით, რომ იყოს აი შეუზღუდავი ეკონომიკაში რომ შეუზღუდავი რესურსი რო არსებობდეს სამედიცინო მომსახურების. ხო გვირჩევნია რომ დროზე მოვიხადოთ ყველამ კორონავირუსი, ანუ აი ეს herd immunity, ანუ რა უყოთ ვისაც რა უყოთ იმ ხალხს ვისაც ასაკის ან სხვა დაავადებები კი გეთანხმებით, მაგრამ არც ერთ სოფლიოში არც ერთ ქვეყანაში არავინ არ ამბობს რომ ისინი გააჩერებენ ვირუსს. ისინი ტემპის შენელებას, ანუ flattening the curve, როგორ არის ქართულად, ანუ რუდის გაბრწყელებას, ხო, ჩვენი ამოცანა, საქართველოს იქნება ეს, ბრიტანეთის იქნება თუ ვისიც არ უნდა იყოს, არის რუდის გაბრწყელება, რაც ნიშნავს ბანძი სამედიცინო სექტორის დაცვას ზედმეტი მოთხოვნისგან. ანუ იმაზე მეტი მოთხოვნისგან რომელსაც ამ სამედიცინო ინდუსტრიას ლოკალურ შეუძლია გაუძლოს. როგორც კი ამის ზევით მიდის, ადამიანები გარდაიცვლებიან არა კორონავირუსის გამო, არამედ იმის გამო, რომ ექიმი არ იყო, იმის გამო, რომ ვენტილატორი არ იყო. ობიექტური რეალობა ეს უცებ ჩვენ ამას ვერ შევძლებთ. კონკრეტულად მაინტერესებს მაშინ აი რადგან აი ასე ვუყურებთ. აი რა დაჯდებოდა მაგალითად ზუსტად იგივე რო გაგვეკეთებიდა ჩვენ არ ვიცი შავ ბაზარზე რო გვეყიდა ვენტილატორები მოგვემარაგებინა სავატყოფოები და ასე შემდეგ ანუ ეგ მრუდის გაბრწყელების ნაწილში აი თუნდაც როდესაც დავიწყეთ ეს ყველაფერი და იმებს რო დავსდებდით ჩამოსულ ტურისტებს რო დავსდებდით და 4000 კაცი რო ყავს კარანტინში გამოკეტილი მაგისთან რომ მე მგონი არც ერთი მთავრობა მსოფლიოში არ დახვდა მომზადებული და ეს რისკის მასშტაბი შეფასებული არ იქნა და გახსოვთ იგივე ეხა ეკონომიკური პაკეტი რო წარმოადგენა გახარიან ტურიზმის სექტორის დაზარალებაზე ხო საუბარი და ანუ რაღაცნაირად წარმოადგენა შეიქმნა ტურიზმი დაზარალდება სასტუმრო მაგრამ ზემოში ჩვენ გაცილებით მასშტაბურ პრობლემასთან მივედით ამიტომ ეხა იდეალურ შემთხვევაში ეხლა კი უნდა დაგვეწყო, უფრო ადრე შეიძლება დაგვეწყო და უფრო მეტი კარგი რეფორმა გაგვეტარებია ჯანდაცვის სისტემაში და უფრო ძლიერ რეფორმაზე ადგეუნებით, აი 400 ვენტილატორის დაცვა ქონდა 4000. მე მგონი ეს ძალიან ეხლა იდეალური დაშვებაა, რომ ამის გაკეთება შესაძლებელი იყო, ასე უცებ გადაწყვეტილება. არა, მე მიმართულებას გეუბნები. აი მე გეუბნებით, არა იმას, რომ რამე გაგვეკეთებინა, არამედ ვექტორი, ჩვენი აზროვნების მიმართულება საით უნდა ყოფილიყო. ან ასეთ უნდა იყოს, ანუ დღესაც ხომ მნიშვნელოვანია მე და თქვენ რა ხავს საუბრობთ, ვიღაცები გვისმენენ რაღაც აზრს ვავრცელებთ, ხო? ეხლაც კი რა უფრო მნიშვნელოვანია. თქვათ შეზღუდვები თუ სამედიცინო სერვისის ამ ნაწილში გაძლიერება იმისთვის, რომ ისინი მოერიონ იმ შემთხვევაში თუ ანუ ჩვენმა დრაკონულმა ღონისძიებებმა ვერ გააჩერა ვირუსი და ალბათ ადამიანები მაინც მოხვდნენ საავადმყოფოებში, იქ მათ დახვდეს ხელოვნური სუნთქვის აპარატები. მაგრამ მოდი გამოვიდეთ რეალური შესაძლებლობებიდან. რა თქმა უნდა, პირველადი ამოცანა უნდა იყოს მაქსიმალურად სამედიცინო სისტემის გაძლიერება, მაგრამ ვიცით რა, რომ ეს არის მოკლე დროში შეუძლებელი, ვირჩევთ პარალელურად იზოლაციის პოლიტიკას, იმიტომ რომ ფიზიკურადაც დღეს ბაზარზე რაღაც სყიდვა რო გინდოდეს, აღარ მაქვს საუბარი სერიოზულ მოწყობილობებზე თუ იმ რაღაც სასუნთქ აპარატებზე, პირბადეების პრობლემაც კი გაჩნდა მსოფლიო ბაზარზე. ამიტომ მე მგონია ამ ამოცანის დასმა ეხლა რომ მოდით ჩვენ მთელი ყურადღება სამედიცინო სისტემაზე გადავიტანოთ და იზოლაციას ვარით. თქვენ მთავრობაში იყოთ, სარას იზავდით? ჩვენ რო თავრობაში ვიყოთ, თქვენ რო იყოთ, თქვენ რო წვეთდნენ გახსოვთ. ჩვენც იგივე პოლიტიკას გავატარებთ. ანუ ვენტილატორებს არ იყიდით? არა, როგორ არ ვიყიდით, მაგრამ ეს საკმარისი ღონისძიება არ იქნებოდა. ანუ იზოლაციის პოლიტიკას ავირჩევდით ჩვენც. იმიტომ რომ ეს არის მესმის რთული, არავის არ სიამოვნებს ამ ყოფაში არსებობა, მაგრამ ჩვენ მაინც გონია რომ ამათ დღეს ალტერნატივა არ აქვს. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ როგორც სამოქალაქო საზოგადოება, მე ხლა უნდა გავაკონტროლოთ ის თუ როგორ თავისივე დაწესებულ წესებს როგორ იცავს თავად სახელმწიფო, მათ შორის ეკლესიასთან მიმართების თუნდაც, იმიტომ რომ წესი უნდა იყოს ყველასთვის წესი. მე მათ შორის ისიც არ მომწონს, როდესაც პრემიერი და მისი მინისტრები რაღაც შეხვედრებს მართავენ 10-15 კაციან, ანუ ჩვენ მოგვიწოდება დისტანციისკენ, სამსახურში არ წასვლისკენ, ონლაინ მუშაობისკენ და თვითონ ამ დროს იკრიბებიან და ანუ ამაშიც ჩანს თუ როგორ უყურებენ ისინი, ასე ვთქვათ, ამ პროცესებს. ფარისევლობას არ გავს? რა თქმა უნდა, ნუ გავს, ამიტომ ამბობ რომ ამაზე უნდა ქონდეს რეაქცია, მაგრამ ამის გამო უარი შეიძლება ფარისევლებს ენდობოდეთ? ჩვენ ნახეთ როგორ არის ჩვენ სხვა ხელისუფლებას ეხლა ვერ შევცვლით. ამიტომ მაგრამ ნდობა ხო ან ენდობიან არ ენდობიან? ფარისევლებს ან ენდობიან არ ენდობიან? ნახეთ კი არ ვენდობით, უბრალოდ უნდა გავაძლიეროთ ზეწოლა.
ანუ ხელისუფლებაზე ეს პოპულარულია, ყველა მხარს უჭერს დღეს. არა, რატო? ხარის ის რო არ გამოდიხარ და წავეთ არ ლანძღაო, არ ნიშნავს რომ ხარს უჭერ. ანუ რაღაც ზომიერი კრიტიკას მე ვფიქრობ საზოგადოების რაღაცა თუ რაიმე სერიოზული ობიექტური კმაყოფილება გროვდება საზოგადოებაში, რაღაც ტიპის რეაქცია მაინც აქვს თავრობას ამაზე. კი ბატონო, აი თქვენ წეგამბზანეთ რომ აი დამნიშნულოვანია რომ რაღაც საქართველოსიო, აი ეს რაღაც ინტერნეტი კონდესო, საჭმელი კონდესო და კიდე რა ბზანეთ? კომუნუდენი. ხო, ну რაღაც შუქი, ხო, ну ინტერნეტი თუნ უნდა შუქიც უნდა კონდეს. ოკეი. აი რო წარმოვიდგინოთ, ანუ რაღაც საქართველოს მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი არის, ну, გაჭირვებულია და გაჭირვებულობა იმას კი არნიშნავს, რომ სუბიექტურ შეფასებას მისი მოხმარების უდიდესი ნაწილი 70% არის საკვებზე. კი. ანუ მაგას გულისხმობ რა. შესაბამისად, რო წარმოვიდგინოთ, ეს საკვების და ეს ფული, აი მაგალითად ამერიკელებმა მიიღეს 2.3 ტრილიონიანი პაკეტი. რაც ნიშნავს ფაქტობრივად ამერიკელებს შორის ქონების, ანუ გადანაწილებას. აი ეს დიდ GDP-ის 10% ფაქტურად გადაანაწილეს ერთი კანონის მიღებით, ხო? მე მგონი ევროკავშირში რაღაც მილიარდამდე იყო საუბარი. იქაც ალბათ სამბავი ჯერ დაწყებული. ეხლა კითხვა მაქვს რა. თქვენი აზრით, აი საქართველოს მოსახლეობის რა პროცენტია კონკრეტულად, რომელსაც დაჭირდება ესეთი ტიპის საფრთხე, ანუ დახმარება, რომ შივრები არ იყვნენ და ანუ რა პროცენტია, ანუ კონკრეტულ ციფრებს გეკითხებით და რა დახმარება უნდა მიიღონ ამ ადამიანებმა, რომ ისინი გადარჩნენ რა პერიოდის განმავლობაში. მე მგონია, რომ უნებრივია ამის ზუსტი დათვლა შეუძლებელია, მაგრამ ჩვენი დათვლებით შეიძლება ასეთი ტიპის დახმარება დაახლოებით მილიონ ადამიანს, ანუ 30% დაჭირდეს. კი ბატონო. და თუ დაუშვებთ იმას, რომ მეტნაკლებად სამართლიანი განაწილებით ერთ ადამიანს თუნდაც 100 ლარით დავეხმარებით და 4 სულიანი ოჯახი, რადგან მკითხეთ რიცხვები ბარემ ვიანგარიშოთ, ხო? და თქვა 4 სულიანი ოჯახი მიიღებს 400 ლარს ამ ტიპის დახმარებას. ეს რა თქმა უნდა არ არის ბევრი, მაგრამ ვფიქრობ, აი მინიმუმ შიმშილის პრობლემას მოუხსნის. ეხლა ეს რო ვიანგარიშოთ სამ თვეზე პირობითად, აი მეტი არ დაგჭირდება, ეს არის სამ თვეში 300 მილიონი ლარი. მილიონ ადამიანს თუ 100 ლარი ექნება, ესე იგი ეს ნიშნავს 100 მილიონი თვეში, ჯამში 300 მილიონი. ჯამში 3 თვის განმავლობაში. ხო. ანუ დაახლოებით აი ამ ასე ვთქვათ ტიპის, ეხლა გამოვიდნენ სხვა პარტიები და ექსპერტები და ხელფასის აბსურდი, ეხლა ხელფასის პროცენტის დაფინანსება არის შეუძლებელი, ჯერ ამას ვერც დაითვლი, არასამართლიანი განაწილება იქნება. ფული საიდან უნდა მოვიდეს? ეხლა გადასახადების აკრეფა დიდი ალბათობით არის. რა პროცენტია დაახლოებით 70%-ზე მეტია ხო გადასახადები ჩვენს ხო ეკონომიკაში. ვახო ვერ გავიქცევით ახალი ვალისაღებას. ოკეი. ანუ ფაქტობრივად ჩვენი მომავლიდან ჩვენს დღეს ისო დღეს გადავრჩეთ, ვსესხულობთ ჩვენი მომავლიდან ამ ფულს. ჩვენი თავიდან, რა თქმა უნდა. და ამიტომ და მე ვფიქრობ ეს გამართლებული ხა მე პირადად სახელმწიფო ვალის მიმართ პოლიტიკურად კრიტიკულად ვიყავი და გამოკიდებული, თუმცა გააჩნია მიზნობრიობას, თუმცა არასოდეს არ ვიყავი სახელმწიფო ვალის სოციალურ პროგრამებში გაშვების მომხრე, მაგრამ დღეს აი ამ არაორდინალურ სიტუაციაში სახელმწიფოს მოუწევს არაორდინალურ ნაბიჯების გადადგმა და მათ შორის ისეთ ეკონომიკური პოლიტიკის გატარება, რომელიც რა თქმა უნდა კლასიკურ ეკონომიკურ წესებს ეწინააღმდეგება. თუმცა რაც უფრო ცოტა ხანი გასტანს ეს ის მით უფრო გაიქნება ჩვენი ეკონომიკისთვის. ნუ თქვენ გააკეთეთ ჩემი აზრით საკმაოდ კონსერვატიული გათვლა, იმიტომ რომ ჯერ ერთი თქვა რაოდენო თანხის რაოდენობაში თუ ყველა მიმართულების კონსერვატიული გააკეთეთ, აი უბრალოდ რომ ვიმსჯელოთ, რომ წარმოვიდგინოთ, თქვა ნახევარი მოსახლეობა შედარებით შეძლებული და მეორე ნახევარი ნაკლებად შეძლებული წარმოვიდგინოთ. მე თვითონ სხვანაირად ვუყურებ. მნიშვნელობა არ აქვს, როგორც უყუროთ, აი ესე რომ შევხედოთ რა. იმ ნახევარსაც კი, რომელიც მანამდე შეძლებული იყო, დღეს უკვე აი ამ პრობლემების გამო, იმის გამო რომ სამსახური დაკარგა, თუმცა დანაზოგი აქვს. ანუ შეიძლება მეც დავკარგი შემოსავალი დღეს, მაგრამ მე 3-4 თვე არ დამჭირდება სახელმწიფოს დახმარება. ანუ ეს განსხვავება არის. მესმის აბსოლუტურად მესმის, მაგრამ მაგალითად ამერიკაში სხვა მაგალითი უბრალოდ სტატისტიკური არ მაქვს 1982 თუ 4 წელს იყო პიკი, როდესაც ერთი კვირის განმავლობაში 800,000 ადამიანზე მეტმა მიმართა უმუშევრობის შემწეობისთვის, ну დაზღვევისთვის ფაქტობრივად ამერიკაში რა და წელს იყო, ეხლა იყო რეკორდი 3 მილიონ
200.000 ეხლა ამ კრიზისის ამ კვირაში იყო 3 მილიონი, ანუ მსგავსი რამე ამერიკის ეკონომიკაში არასოდეს არ მომხდარა. არ დიდი დეპრესიის დროს? ანუ დიდი დეპრესია არ იყო უბრალოდ იმას ადარებენ. დიდი დეპრესიას, ანუ მე სადაც წავიკითხე, ანუ 80-იანი წლების სტატისტიკა იყო ყველაზე პიკური. მაშინ შეიძლება სოციალური დახმარებების სისტემა. ხო, ანუ უმუშევრობის დაზღვევას გულისხმობ ამ კონკრეტულ ამერიკაში არის უმუშევრობის დაზღვევა, ტიპებმა მიაკითხეს, სამსახური დაკარგეს, უნდა შესაბამისად თანხა. ჩვენ თან მსგავსი რაღაცა არ არის. შესაბამისად მე ვაკეთებ კომენტარს იმაზე, რომ თქვენ თვითონ მილიონი ადამიანი ნამდვილად გაჭირვებულია, მაგას გეთანხმებით, დღესაც გაჭირვებულია, გუშინაც გაჭირვებული იყო. ის 100 ლარი რო ქონოდა გუშინ წინაც რომ მიგვეცა იმ მილიონი ადამიანისთვის, არანაირი განსაკუთრებული პრობლემა არ იქნებოდა, ცუდი არ იქნებოდა, მაგრამ სხვა რამეს ვიზახი. ანუ დღეს შეიძლება ეს იყოს ნახევარი მოსახლეობა, რომელსაც კონკრეტულად საკვების პრობლემა გაუჩნდეს. მეორე საკითხი არის ლარის პრობლემა, თავად ლარის პრობლემა, მისი მსყიდველური ეროვნების ამ საომარი ეკონომიკის პირობებში. სავარაუდოდ ჩვენ ვისესხოთ დოლარი და ვისესხოთ ისევ ჩვენი განვითარებული ქვეყნების, მეგობარი განვითარებული ქვეყნებიდან და ეს ფული უნდა მივცეთ ადამიანებს, რომ ფაქტურად სიცოცხლე გადავურჩინოთ. ხო, ასეა. და ანუ ამ შემთხვევაში მგონია, რომ იმის გამო რომ უბრალოდ ფიზიკურად არც კი ვიცით, ანუ ვის რამდენად და როდის როგორ ჭირდება, ეგ თანხები ძალიან არის მოკრძალებული რა. ანუ შესაბამისად ბევრად მეტი მგონია ვიდრე 100 მილიონის დახარჯვით ჩვენი შიმშილისგან დაცვა, იმიტომ რომ საჭმელში ძალიან ბევრს ხარჯავთ დაახლოებით 5 მილიარდამდე ხარჯავთ. ხო, მაგრამ ეხლა ხომონაში ხო გვიწევს შეცირება. აქ საუბარია ძალიან ნაკლებს ხო ვერ შევჭამთ, ანუ რაც საჭმელი გჭირდება, ის უნდა ვჭამოთ მაინც. ნუ გასაგებია, მაგრამ ვფიქრობ მაინც ეხლა შეიძლება ეხლა იქს რომ სადღაც მაკდონალდში აღარ წახვალ და რესტორანში აღარ წახვალ და ამას ყველა გავაკეთებ. გასაგებია ეს გაჭირვებული ადამიანი არც აკეთებდა აქამდე, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ეს თანხა ამ თანხაზე შეიძლება ვიჭეროთ. მე ბევრად მეტი მგონია. მილიონი რატო ჩვენ რა დაშვებით გამოვედით, იცი რომ ეხლა რეალურად რომ დაახლოებით 700,000 ადამიანი მაინც შეინარჩუნებს შემოსავალს. ანუ ასე თუ ისე სახელმწიფო და პლუს კერძო სექტორისგან ის შეიძლება შემცირებული, მაგრამ მაინც მიიღებს ხელფას და პლუს ხალხი ვისაც აქვს დანაზოგი და თუ ერთი ადამიანი მაინც არის ოჯახში ასეთი, ის ოჯახი შეიძლება უკვე აღარ საჭიროებდეს აი ამ მინიმალურ დახმარებას. მაგრამ ის ვისაც არ უფიქსირდება არანაირი შემოსავალი, თუმცა ბუნებრივად შეიძლება კონდეს არაფორმალური შემოსავალი, მაგრამ მაგას ვერ აღვიწყავთ, შეიძლება იმ ოჯახებს დავეხმაროთ. ანუ ეს დაახლოებით ასეთი ლოგიკა აქვს ანგარიშები. ანუ თუ ქონების გადასახადს გადამხდელი ხარ და რაღაც ტიპის მათ შორის და რაღაც ტიპის ქონება გაქვს, ეს დანაზოგიც გაქვს და ოკეი 2-3 თვე რაღაცნაირად ამას გაიტან. ანუ უბრალოდ შეფასებებში ვცდებით ახლა მე და თქვენ. ხო, ეს ძალიან ეს ჩაოლებრივი ამბავია, უბრალოდ მე მგონია რომ ბევრად მეტია. შეიძლება. ბევრად მეტია, მაგრამ მაგაზე ვთანხმდებით რომ ვიღაცას უნდა ვთხოვოთ ეს დახმარება. რომ გადავრჩეთ. ანუ ჩვენ ვეღარ გადავრჩებით, იმიტომ რომ საკუთარი შესაძლებლობები შევიზღუდეთ მაქსიმალურად. ანუ თუ არ უბრალოდ რო არ დაგვეხმარონ, ანუ ხო შეიძლება მოხდეს რომ არ დაგვეხმარონ, ანუ მოდი ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ დაგვეხმარონ ინდივიდუალურ დონეზე. მაშინ რა ვშვებით? არ გიპასუხებთ ინდივიდუალურ დონეზე სხვა ადამიანები ასე ვიქცევით, როდესაც უცებ რაღაც შემოსავალს კარგავთ, არაფერი სხვა წყარო აღარ გვაქვს, იძულებული ვართ, ნუ ან გავყიდოთ რაღაც, მაგრამ დღეს ახლა ვერც ვერ გავყიდით, ზოგადად უნდა გავყიდოთ, მაგრამ დღეს ამის დრო არ არის სამწუხაროდ. ან მეორე ვარიანტი რაღაც ისესხო, ხო? ეხლა გვასესხებენ თუ არა, მე მგონი გვასესხებენ. თუ ვაშკაცებს თავრობა გვასესხებენ და ეხლა თუ არ გვასესხებენ, მაშინ სხვა გეგმა უნდა შევიმუშაოთ. აი, მაშინ რა იქნება სხვა გეგმა თუ არ გვასესხეს? მაშინ მოგვიწევს ამ რესურსების ქვეყნის შიგნით. ხო და რა როგორ უნდა გავაკეთოთ ამ რესურსები? აი თუ არ მოძრაობთ, ესე იგი ვიხოცებით. მაგრამ თუ არ ანუ თუ გვასესხეს, მაშინ შეგვიძლია დავჭრეთ სახში რაღაცა პერიოდი. მაგრამ თუ არ გვასესხეს, მაშინ რა არის გამოსავალი თქვენი აზრით? არ მინდა მაგ სცენარისკენ წავიდე, იმიტომ რომ გვიცი რომ გვასესხებენ. იმიტომ რომ მაშინ მოგვიწევს ქვეყნის შიგნით რესურსების ძალიან ცუდი და უხეში გადანაწილება. ეგ რას ნიშნავს? აი რა იქნება ეგ მაგალითად? ხო, ნუ იგივე დავუშვათ თავრობამ რესურსები მოიზიდოს რაღაცაში და ამიტომ და შეიძლება ძალიან უხეში ჩარევაც მოახდინოს ეკონომიკაში, რაც საერთოდ დაშლით ჩვენს ეკონომიკას, ხო? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ შეიძლება ამან არ დაშალოს, ანუ ჩვენ რაღაცა თუ როგორ პროგნოზირებთ წლის ბოლომდე რა პროგნოზირებთ GDP-ს მიმართებაში? დანაკარგს? ხო, დანაკარგს. ხო, ნუ რეცესია გარდაუვალია. ალბათ ჩვენ გვექნება წელს სადღაც -1-2%-იანი კლება.
ძალიან ოპტიმისტები ხართ. ხო, შეიძლება ვართ ოპტიმისტები, კიდევ ხო, ეს ერთი თვის წინ კიდევ უფრო ოპტიმისტები ვიყავით, არ დაგიმალავთ, ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ პროცესებს დავაკვირდეთ, გავყვეთ და ვიმოქმედოთ დღევანდელი გადმოსახედიდან, დღევანდელი მოცემულობიდან. შეიძლება ხვალდაზე რაღაცები პირიქით უკეთესობისკენ შეიცვალოს და მათ შორის სამედიცინო თვალსაზრისითაც. ასე რომ მე მაინც გონია რომ ეხლა შეუძლებელია ზუსტი პროგნოზის გაკეთება, როგორც კრიზის მენეჯერმა უნდა იმოქმედო, ასე ვთქვათ, სიტუაციის მიხედვით და რაღაცა ცუდი და უარი სცენარში საშუალო გამოიყვანო და თქვენთვის ახლა ჩვენი საშუალო სცენარი ოპტიმისტურია, მაგრამ ჩვენი გათვლებით ახლა თან ჩვენ ვკითხულობთ იქ დაუშვათ სხვადასხვა ინსტიტუტების და სხვადასხვა ორგანიზაციების კვლევებსაც ამ ეტაპზე ესეთი რეალური სურათის ჩანს, მაგრამ ვერ მოგცემთ იმის გარანტიას, რომ ერთი თვის შემდეგ იგივე განწყობა გვექნება. ამიტომ ამ ეტაპზე ასე უყურებ მეც და ჩემი თქვენ როგორც ეკონომისტმა ხომ არიცით კორელაცია როგორია ანუ ეკონომიკურ ვარდნას, ანუ მოსახლეობის გაღატაკებასა და სიკვდილიანობის მატებას შორის. ამი კორელაცია არსებობს? კორელაცია რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ანუ რეალურად გამოდის, რომ აი ესეთი ღონისძიებებიც, რომლებიცაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ვირუსისგან თავი გადავირჩინოთ, რაღაცა რაოდენობა ადამიანებს შეგნებულად ვწირავთ, ხო? ესე გამოდის თუ არა? იცით რა არის? ანუ იმის გამო რომ უმრავლესობა გადაურჩეთ, უმცირესობის რაღაცა ნაწილს, ერთი კაც ხო შეიძლება ჩვენს გამო მოკვდეს. ერთი კაცი ასევე შეიძლება მოკვდეს, სწორედ იმის გამო. ჩვენი გადაწყვეტილების გამო. ერთი კაცი შეიძლება მოკვდეს სწორედ იმიტომ, რომ მას ამ თვითიზოლაციის არარსებობის პირობებში მან გადადგა რისკიანი ნაბიჯები და დაუშვათ გააგრძელა ცხოვრება ჩვეულებრივი წესით და ეს დაავადება გადადოს სხვებს და პირიქით სხვა და ანუ ესე არ შეიძლება თქვა ჩვენი მესმის ანუ გრიპს ხოვდებთ ხოლმე ერთმანეთს უბრალოდ ხო ის არ არის სასიკვდილო ხო კი არც ეს არის სასიკვდილო 100%-იანი მესმის რომ ჯამთელი ადამიანები ამას გადაიტანენ მაგრამ ჩვენ ცხოვრობთ საზოგადოებაში სადაც სოციალური კავშირები ძალიან მჭიდროა, მათ შორის ასაკობრივ ადამიანებს შორის, ასაკით განსხვავებულ ადამიანებს შორის. ამიტომ იდეალური იქნებოდა, რომ ჩვენ ახლა ეს ასაკოვანი ადამიანები ცალკე წავიყვანოთ, ვისაც სუსტი იმუნიტეტი აქვს, რაღაც სხვა დაავადება, ის ცალკე წავიყვანოთ, მაგრამ ამის მენეჯმენტი, ამის ორგანიზება მე წარმოუდგენლად მიმაჩნია. ამიტომ ადამიანები ამას თავისით გააკეთებენ, თქვენ მაგის არ გჯერათ? ამჯერად. ანუ პოლიციელი ჭირდება რომ ეს გააკეთო. აი ამ სიტუაციაში იმდენად უხილავია ეს მტერი და ეს საფრთხე იმდენად უხილავია, რომ მე არ მგონია, მათ შორის მეც ჩემ თავსაც გულისხმობ, რომ რაციონალური გადაწყვეტილება მივიღო. მაინტერესებს, აი მაგალითად ამ ზომებმა რომ კონტრპროდუქტიული შედეგი გამოიღოს და მაგალითად გარდაიცვალოს აი ამ ღონისძიების, ხელოვნური ღონისძიების და არა კორონავირუსის გამო გარდაიცვალოს ქვეყანაში 1000 ადამიანი. ამაზე მაგალითად მორალური პასუხისმგებლობა ვის დაეკისრება? მაგაზე პასუხი არის ის, რომ არ ეს ღონისძიება ეს რიცხვი იქნებოდა 2000, 3000. ანუ 10000 რო გარდაიცვალოს, ვიტყვით რომ 20000. აი მაგალითად, ანუ ვინაიდან ეს ყველაზე მძიმე პროგნოზი, ეგ დაშვება რისთვის ჭირდება, იმიტომ რომ ვერც მაგას დავითვლით და ვერც იმას დავითვლით, რამდენი არ გარდაიცვალა. ხო, მაგრამ მან მორალურ შეფასებას გავაკეთეთ. მაგალითად, როდესაც ვიცი რომ რაღაცა დაავადება შეიძლება დავემართოს, შეიძლება არ დამემართოს და იმის გამო დავიღუპო, ეს არის ტრაგედია. ანუ ტრაგედია იქნება ადამიანის. როდესაც ამას ვაკეთებ საკუთარი თავის დაცვის მიზნით და შეიძლება ამის გამო სხვა ადამიანი გარდაიცვალოს, მე მგონია ეს კვლელობა. და თქვენ არ გონიათ ასე? შეუძლებელია ამ ყველაფრის შეფასება, იმიტომ რომ მე ვიცავ არა მხოლოდ ჩემ თავს, არამედ ჩემგანაც ვიცავ სხვებს. ასე რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რომელსაც ჩვენ პირადად ვიღებთ, ყოველთვის ამას აქვს მორალური მხარე და ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რომელიც მიღების უფლებასაც ჩვენ ვაზევთ მთავრობას და სახელმწიფოს, იქაც დგას მორალური საკითხი და ბუნებრივია ჩვენ როგორც უმრავლესობა ვიღებთ ამ ამ შემთხვევაში მე თქვენზე კი არ ვიძახი, ამ შემთხვევაში მე ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობაზე უმრავლესობას გულისხმობ. ჩვენ ვიღებთ ამ მორალურ პასუხისმგებლობას. უმრავლესობა იღებს მორალურ პასუხისმგებლობას, უმცირესობა დახოცოს. ნებისმიერ ზუსტად ეგ მინდა დახოცოს არა უფრო მეტი არ რატო უყურებთ ეს რომ უფრო მეტი არ მოკვდეს ეხლა ეს გადაწყვეტილება მაგრამ კონკრეტული მოკვდეს აი კონკრეტულ მაგალითად ვიღაცა ადამიანი რომელსაც ჭირდება სიტყვაზე ვიძახი რაღაცა გულის შეტევა დაემართა და ამ დროს მასთან
15 წუთში ვეღარ მივიდა სასტრაფო იმის გამო რომ ეს ამბავი მოვაწყეთ ან მაგალითად ადამიანები რატო ვერ უნდა მივიდეს სასტრაფო? მე მილიონი მიზეზი შეიძლება იყოს თავის რაღაც სასტრაფო მიზეზად შეიძლება ვერ მივიდეს. სასტრაფო შეიძლება ვერ არა, შეიძლება ადამიანი სწორედ გარდაიცვალოს უფრო მეტად ფინანსური პრობლემები და შიშები. ამიტომ რომ მე მზადავარ ჩემი შემოსავლის ნაწილი მომავლიდანაც და დღესაც მივიდეს იმ ადამიანებთან და ვინაიდან დღეს ვამბობთ რომ მოდი თუ ყველა ვრჩებით სახში, ოკეი, მაშინ გავინაწილოთ რაღაც დონეზე მათ შორის ფინანსური წნეხით ამ კუთხით. ეს არის ჩემი როგორც მოქალაქის არჩევანი. მესმის. ანუ წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, დასასრულისკენ რომ წავიდეთ, რომ ანუ რა უნდა მოხდეს თქვენი აზრით, ანუ ზოგადად ამ სოფლიოში რა უნდა შეიცვალოს, რომელიც თქვენ დაგაჯერებთ, რომ ან უბრალოდ გადაგხრით იმ მოსაზრებისკენ, რომ კორონავირუსი და მასთან და მასზე პასუხი, ან კორონავირუსი ნაკლებად საშიშია, ვიდრე მასზე ჩვენი ხელოვნური პასუხი. ანუ რაღაც რა უნდა მოხდეს სოფლიოში ისეთი, ანუ ვინმე უნდა თქვას ეს კონკრეტულმა ავტორიტეტმა თუ რამე ციფრები არსებობს, რომელთაც ჩვენ დავიჯერებთ, რომ თქვათ 2 თვეში, ან რაღაც 1 თვეში, რაღაც პერიოდში, რომ კი ჩვენი პასუხი კორონავირუსზე უფრო სასიკვდილო იყო, ვიდრე თავად კორონავირუსი. აი ეს როგორ ფიქსირდება? მე მგონი ამის ერთადერთი საშუალება არის პოსტფაქტუმ, ან პროცესის განმავლობაში ვნახოთ, შევადაროთ ორი ქვეყანა, ან ქვეყნები და ჯგუფები, რომელსაც აირჩიეს სხვადასხვა გზა. თუ დავინახავთ, რომ თუ შვედეთი მაგალითად შეინარჩუნებს ამ პოლიტიკას, თუმცა მე ჩვენპარება და დავინახავთ, რომ იქ როგორც მინიმუმ იგივე შედეგი დადგა რაც სხვა მის მსგავს ტიპის ქვეყნებში, აღმოჩნდება რომ თურმე ეს იყო სწორი პოლიტიკა. სხვა მეთოდს მე ამ შემთხვევაში ვერ ვხედავ. ანუ ეს case ასე ვთქვათ. კი, ძალიან საინტერესო იყო, მეც შვედეთს ძალიან ის ინტერესით ვაკვირდები. და გულშემატკივრად კიდევ სხვადასხვა. მე გამიხარდება თუ ეს სწორი პოლიტიკა აღმოჩნდება, რომ ესეც იქნება ძალიან სერიოზული გამოცდილება ჩვენი მომავალი ქმედებებისთვის. მე გულშემატკივრო გიგლა რო არ დაგიმალო თავარ ამბავს, იმიტომ რომ შვედეთი ვერ გადახრის სოფლიოში საზოგადოებრივ აზრს. საზოგადოებრივი აზრის გადახდა სოფლიოში გადახრა შეუძლია ამერიკას. რატო? შვედეთის მაგალითი რატო ვერ გადახდა? მაგალითად შეიძლება ამერიკის საზოგადოების ხო დიდი დრო დაჭირდება. მე გულისხმობ იმას, რომ მაგალითად სიტყვაზე ვიძახი, თუ ამერიკის დიდი ნაწილი აი ამ ეკონომიკური ბილის და ასე შემდეგ შედეგად დაუბრუნდა თავარი ამოცანა ახლა ჩემი აზრით რომ გადავრჩეთ, ეს არ არის საუბარი მხოლოდ ამერიკაზე. თან ჩვენ ხო შეგვიძლია რომ მართლა უფრო გლობალურად შევხედოთ სოფლიოს, ხო? ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ამერიკის ეკონომიკა არის, რა ვიცი, მე მგონი სოფლიო ეკონომიკის 20 რაღაცა პროცენტი, 18% არის ევროკავშირის ეკონომიკა, მაგრამ მოსახლეობით ეს არის 10%-იც არ არის მთელი პლანეტის მოსახლეობის, ხო? და შესაბამისად რა გამოდის, რომ არსებობს აფრიკა, სადაც უამრავი ადამიანი ცხოვრობს, რომელსაც ის სამედიცინო სერვისებიც არ გააჩნია, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, არსებობს აზიის განუვითარებელი ქვეყნები, სამხრეთ ამერიკა, ანუ მთელი პლანეტა, რომელსაც იმ მეთოდების გამოყენება არ შეუძლია ფიზიკურად, რა მეთოდებსაც იყენებს დასავლური ქვეყნები. შესაბამისად, კაცმა არ იცის. აი ამ სიტუაციაში. დიახ, რა თქმა უნდა, არ შეუძლიათ ფიზიკურად ახლა ჯოხით ცემენ იმაში, რა ქვია, ინდოეთში და არის ჩვენც ჯოხით ცემას როგორ უყურებთ თქვენ? არ უყურებთ კარგად. კარგია ეგ. მაგრამ ზოგადად არ მგონია, რომ ეს ამ ქვეყნებმა იგივე პოლიტიკის გატარება შეძლონ. და აქედან გამომდინარე მგონია, რომ რაღაცა თვალსაზრისით ამერიკის გადაწყვეტილება რომ დაუბრუნდეს, როგორ უნდა დაუბრუნდეს, ხო იმაზე ხო არ არის საუბარი, რომ მოხუცებს მივხედოთ, სამედიცინო სექტორი გავაძლიეროთ, რომ ბევრ დატვირთვას გაუძლოს, მაგრამ დანარჩენი ადამიანები, ახალგაზრდები და ბავშვები, ვინც არ არიან რისკ ჯგუფები, დაუბრუნდნენ ნორმალურ ცხოვრებას. ხო, ანუ სულ ორი გამოსავალი, ან ყველანი დავიკეტოთ, ერთი ეგ არის გამოსავალი და მაგას მაკვირდებით დღეს სოფლიოში და მეორე იქნება თუ შევხედავთ ამას ესე სელექტიურად, რომ რისკ ჯგუფებს მეტი ყურადღება, არა რისკ ჯგუფები ბევრი საქმე. ანუ აი ამას შორის არის ჩემი წარმოდგენა. მე ესე ვუყურებ, მე ხა ველოდები, რა მოხდება ამერიკაში. იმიტომ რომ რაც არ უნდა მოხდეს შვედეთში, ამას გავლენა ექნება რაღაც 3 თვის მერე შეიძლება რაღაც აკადემიური მასში შევიკრიბოთ და ვთქვათ რომ აი შვედები უკეთესად მოიქცნენ. მაგრამ ამით არაფერი არ შეიძლება დღეს.
რა შეიძლება შეიცვალოს, მგონია რომ ამერიკამ შეიძლება შეცვალოს სიტუაცია. მე მგონია რომ ეს ხო ფაქტობრივად სიტუაცია, რომელშიც არასოს კაცობრიობა არ ყოფილა თავისი Facebook-ი არ ქონია აქამდე, არ ქონია ესეთი გლობალიზებული ეკონომიკა არ ქონია რომ არასწორად ადარებენ ხოლმე, ეხლა სხვა Forbes-ზე აპირებ მაგას ბლოგის დაწერას, აი 2008 წლის კრიზისი და სულ სხვა რაღაცა, არაფერი კავშირში არ 2008 წლის ფინანსურ კრიზისთან. ადარებენ ასევე დიდ დეპრესიას, რა თქმა უნდა რაღაც ნიშნები ეკონომიკურად არის, მაგრამ სულიად ახალი ფაქტორები შემოვიდა აქ, თუნდაც ეგ სოციალური მედია, გლობალიზაციის არნახული, ასეთი გლობალიზაცია ხო არასდროს არ ყოფილა. ან ბევრი კომპონენტი, ამიტომ ეს გამოცდილება სამწუხაროდ აი პროცესში გვიწევს სწავლა და ნებისმიერი მსჯელობა თეორიული, ეს მაინც არის თეორიული და უფრო შინაგან განწყობებზე აგებული. ანუ ამის არც ემპირიული დასაბუთებები გვაქვს, თვითონ სამედიცინო სფეროშიც კი არ არსებობს ერთნაირი პოზიცია და სულ ყოველ დღე სხვადასხვა კვლევებს ვნახულობ და მათ შორის აი ეს ბრუდებზე რაც თქვენ ბრძანეთ. ამიტომ გვინდა არ გვინდა ეს არის გამოცდილება, რომელსაც ახლა მივიღებთ, რომელსაც იმედი მაქვს მომავალში მე უკეთ გამოვიყენებთ. სხვა არჩევანი ამ ეტაპზე სამწუხაროდ არ გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა გიგლა საინტერესო საუბრისთვის. მიუხედავად იმისა, რომ პოზიციები ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად განსხვავებულია, ყველას გვიწევს, რომ დავაკვირდეთ განვითარებულ მოვლენებს და საბოლოო ჯამში დავინახავთ, ვინ იყო უფრო რაღაც ვის ჰქონდა უფრო ადეკვატური კი არა რეალობასთან ესეთი დაკავშირების ვის არა. და ეს კიდე ერთის იმის დამატება მინდა მხოლოდ რომ პოლიტიკა რაღაცნაირად გახდა არა მორალური საკითხი, როგორც ვთქვათ, აი წარმოვიდგინოთ, რომ ჩინეთის კომუნისტური პარტიის რაღაც მოქმედებები მოეწონა დასავლურ სამყაროს. ანუ თავისუფალ სამყაროს მოეწონა საბჭოთა კავშირის მსგავსი ქვეყნის გამოყენებული ღონისძიებები და მე ჩინეთის ბევრად უფრო მეშინია პოლიტიკურ, როგორც მისი გაძლიერების და ჩინეთის ტიპის ცხოვრების ბევრად უფრო მეშინია, ვიდრე კორონავირუსის კუბში აყვანილის. ანუ ეს განცდა ქვეყანაში, ანუ ზოგადად პოლიტიკაში ეს მორალური ნაწილი არის გამქრალი. რითი ხახსეთ ვახო, მე მაგას ახსნედი. სამწუხაროდ იმის ხსნი, რომ დამოკიდებულება სახელმწიფოზე დამოკიდებულება ძალიან გაზრდილია დასავლურ ცივილიზაციაში. კი ბატონო, ერთი და მეორე მეორე. შიშის დროს ადამიანს ეშინია, ამ დროს იზრდება ის განცდა, რომ ვიღაცამ დაგიცვას და შესაბამისად მზადახარ შენი თავისუფლებას დათმო. რეალურად მე ამას უკავშირებ. ანუ ოღონდ გადავრჩე და ჯანდაბას ჩემი თავისუფლება. ასე რომ მაგას აქვს ალბათ რაღაცა. შეიძლება ეს არის რაღაც თვითგადარჩენის. ოღონდ პირიქით არის ხოლმე გადარჩენის შემთხვევაში. თავისუფლება არის ხოლმე ის რაც გადაგარჩენს. კი, მაგრამ აქ ჩანს რაღაც შედეგი თავისუფლების დაკარგვის გაზომვა ცოტა რთულია ალბათ. ანუ ვერ აფასებ ისე, მაგრამ როცა ხედავ რომ ადამიანები აღარ კვდებიან, ეს უფრო ხილვადი და აღსაქმელად მარტივია. ამიტომ გვიწევს ამ დანის პირზე გავლა, რომ არც თავისუფლება დავკარგოთ, მაგრამ არც ფიზიკურად გავნადგურდეთ. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს რთული პროცესია. ჩვენ საქართველოში სხვა გზა გარდა იმისა, რომ ვიყოთ აქტიური მოქალაქეები და თავრობის ყველა ნაბიჯი თუ საჭიროა კრიტიკულ წრეშიც გავატაროთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩასაფრებული პოზიციიდან არ უნდა ვისაუბროთ, მაგრამ ოპონირება არ უნდა, ეხლა მიუხედავად რომ ლელომ აირჩია, ასე ვთქვათ, მორატორიუმი კრიტიკაზე, ხა სრული კრიტიკის ჩახშობა არ მიმაჩნია სწორად, იმიტომ რომ ოპონენტი ყოველთვის საჭიროა რაღაც პროცესში, ოღონდ ოპონენტი, რომელიც მეორე მხარემაც უნდა მოგისმინოს. ხო, მაგრამ იმას რა აზრი აქვს? იმას ვარც ელაპარაკებოდით, ის ვარც გელაპარაკებოდით. ლელო და ქართული ოცნება ეხლა რას ლაპარაკობს ერთმანეთს ძალიან ისე თქვა, ეხლა ჩვენ ხო საზოგადოებას ველაპარაკებთ საბოლოო ჯამში და საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაზე ვახტით. ხო, მე მგონია რომ ვერ მიდიხართ თქვენ სინამდვილეში გულწრფელად თუ გინდათ, მე მგონია რომ პოლიტიკური პარტიები ვერ მიდიან მეინსტრიმული საზოგადოებრივი აზრის წინააღმდეგ. ეს არის მთავარი პრობლემა ამ ქვეყანაში. შეიძლება, კი ბატონო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, დრო და დიდი რესურსი ჭირდება ადამიანების, ასე ვთქვათ, მოკლე დროში განწყობების შეცვლას, მაგრამ ამ შემთხვევაში მაგალითად მე პირადად ვერ ვიტყოდი იმას, რომ ლელოს პოზიცია იმითია განპირობებული, რომ გულწრფელად გეუბნებით, რომ აი საზოგადოება ესე ფიქრობს. ჩვენ მართლა მგონია, რომ ეს არის სწორი. ლელო არის ზოგადად აბსოლუტური უმრავლესობაზეა საუბარი გირჩის გარდა. ხო, კი ბატონო, მაგრამ ეს პოლიტიკის წესებია ყველა ქვეყანაში, ასე თუ ისე, ხო? მადლობა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. იმედი მაქვს, რომ როდესაც შემდეგში შევხვდებით, შეგვეძლება, რომ სხვა თემებზე ვისაუბროთ და ბევრად უფრო
რაღაცნაირად ნაკლებად დაძაბულებმა ყოველ შემთხვევაში შექმნილი სიტუაცია. მადლობა, ხო, ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და თქვენს მომხმარებელსაც. დიდი მადლობა. კარგი.